შუადღემშვიდობის მოგესალმებით ყველას. შესრულდა 2:30 და ტრადიციულად პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს გადაცემა შუადღე ერთსულოვნებაზე. პროგრამას როგორც ყოველთვის იაბედოიძე გავუძღვები. თქვენთან ერთად როგორც ყოველთვის სიამოვნებით გავატარებ შუადღეს და შევეცდები საინტერესო და შინაარსიანი თემებით დატვირთული პროგრამა შემოგთავაზოთ. მართლმადიდებელი მრევლი მაცხოვრის ბრწყინვალე აღდგომისთვის მარხვითა და ლოცვით ემზადება. ჩვენ მარხვის მნიშვნელობაზე, განსაკუთრებით მარხვის სულიერ მხარეზე არაერთხელ გვესაუბრია. დღეს გადავწყვიტეთ, რა თქმა უნდა, ისევ დაუბრუნდეთ ამ თემას, იმიტომ რომ არის დიდი მარხვა ვემზადებით მაცხოვრის ბრწყინვალე აღდგომისთვის, თუმცა ამ შემთხვევაში ვისაუბრებთ მარხვის მნიშვნელობა მოზარდ თაობაში. ეს თემა შევარჩიეთ სასაუბროდ და შევიტყობ თუ როგორ და რომელი ასაკიდან შეიძლება მოზარდმა დაიწყოს მარხვა. კვების რაციონი და მარხვის ასევე სულიერი მხარე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მარხვა ბუნებრივია სულიერი მხარის გარეშე გამოვა მხოლოდ დიეტა. ჩვენი სტუმარი გახოთ წმინდა ივანე ღვთისმეტყველის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი კონსტანტინე გიორგაძე. მამა კონსტანტინე არის ღვთისმეტყველების მაგისტრი, ექიმი, პედიატრი და სწორედ კვების რაციონთან დაკავშირებითაც უფრო ცუდად გვესაუბრება. მამას მივესალმებით, მადლობთ მოგზაურობისთვის დაგვრჩით. დაგლოცოთ ღმერთმა და გილოცოთ იმას, რომ მარხვა დადგა და გისურვებთ მარხვა სინონიმის და აღდგომა სიხარულისას. დიდი მადლობა, მამა. ბავშვის აღზრდა დედამ ორსულობამდე უნდა დაიწყოს, წერს ბერი პაისი ათონელი და ჩვენ ვიცით, რომ როგორც სასულიერო პირები, ასევე მედიკოსები, ფსიქოლოგები ამბობენ და თანხმდებიან იმაზე, რომ ზოგადად ორსულობის მდგომარეობა, რასაც პრენატალური მდგომარეობა ქვია, მომავალში უკვე ადამიანის ფსიქიკაზე მნიშვნელოვნად აისახება. ემბრიონალური მდგომარეობა. რა თქმა უნდა, თქვენი უფლის კურთხევით, 64 გაცემული კურთხევით, რომ გამრავლით ინაყოფიერად აასეთ ქვეყანა, ამის შემდეგ რა თქმა უნდა უკვე დიდება ღმერთის ღვთის განგებით ხდება ჩასახვა. მე ვიტყოდი არა მხოლოდ ფეხსიმობისთვის, არამედ მანამდეც უნდა მოემზადონ მშობლები, ვისაც რომ ბავშვი აღზარდონ. ანუ ისინი უნდა გაემზადონ შვილიერებისთვის და ამ ჯურისთვის, რასაც შვილიერება ჰქვია. ჩასახვის შემდეგ უკვე ზუსტად როცა მოხდება კორცუჯის განაყოფიერება, ზუსტად იმ დროიდანვე უკვე არის ადამიანი პიროვნება. მაშინ უკვე ჩადებული აქვს უფალს ნიშან-თვისებები ადამიანის, როგორც უნდა იყოს, მისი ხასიათის, მისი თვალისფერი თუ თმისფერი, ყველაფერი ჩადებულია და ჩადებულია ისიც კი თუ რომელი გზა უნდა აირჩიოს მან სულიერი გადარჩენისთვის, ესა თუ ის გზა უნდა აირჩიოს, ხო? ეს ყველაფერი ჩადებულია. ამიტომ უნდა ვთქვათ ესე, რომ შვილები, რა თქმა უნდა, მშობლებისა, მაგრამ უპირველეს ყოვლისა ისინი არიან ღვთისანი. მე ხდებიან ისინი შემდგომ არიან ისინი უკვე მშობლების და აქედან გამომდინარე უნდა ითქვას ის, რომ თუ ასია, მაშინ ისე იგი მშობლებმა შვილები უნდა გაუზარდონ ღმერთს და მიჰგვარონ. ანუ რას ნიშნავს ეს, რომ ეს თვისებები, რადგან მე ვილაპარაკე, ხო, ისინი უნდა გააღვივონ, ისინი მათ უნდა მისცენ განვითარების საშუალება მშობლებმა და აქედან გამომდინარე უკვე მათი ის კურთხევა ჩასახვიდან რაზეც აქვს უფლისგან, აი ეს უნდა განავითარონ მშობლებმა. თუმცა არის შემთხვევები, რომ მშობლებს უნდათ რომ ასენად შვილები ერთ თარგზე მოირგონ, რაღაცნაირად ისეთი უნდა იყოს, როგორც მე მინდა და როგორც ღმერთს უნდაც, ამიტომ ეს შეცდომაა და ასეთი ბრჭყალებში სიმკაცრე ალბათ არ ივარგებდა მშობლებისგან. შვილები უნდა აღზარდონ მშობლებმა მაინც ღვთის განგებით, ანუ ლოცვით. უპირველეს ყოვლისა საჭირო არის ლოცვა, რომ შეგვეძლოს ჩვენ შვილების მართვა. ხშირად არის ისეთი შემთხვევები, როდესაც მოდიან მშობლები ფსიქოლოგებთან, მღვდლებთან და ექიმებთან და ვეკითხებიან, რომ რა ქონა არ მიჯერებს. არის დაუჯერებელი, არის ესე იგი რაღაცა რთული ახსაზრდელი ბავშვია და მაშინ და ამ შემთხვევაში მშობლებმა უნდა მიხვდნენ იმას, რომ ჯერ თავად უნდა იყვნენ მორჩილებაში ღვთის წინაშე, ხო? და თუ თავად არ არიან მორჩილები ღვთისადმი და არასრულებენ უფლის კანონებს, მაშინ ლოგიკურია, რომ ვერც შვილებს არ მოთხოვთ, ხო, იმას რომ მათი მორჩილები იყვნენ. ანუ მაგალითით უნდა აჩვენონ ძირითადად, რა თქმა უნდა, შვილების აღზრდა მშობლებმა. მე ხაზი მინდა თქვენ მარხვა ახსენეთ და ჩასახვაზე ვილაპარაკეთ. და მე მინდა როგორც ექიმა ამ სტატისტიკაც არსებობს, რომ გამოკლება რომ მარხვაში ჩასახული ბავშვები მეცნიერებადაც უფრო ნაკლუები არიან. ამიტომაც არის რომ ეკლესია მაინც თხოვს მცოდნე ოჯახს, რომ თავი შეიკავონ მარხვაში თქმური ურთიერთობისგან.
რა თქმა უნდა ეს არ არის ის რომ მაინდა-მაინც ესე იყოს, იმიტომ რომ ყველა თავისი შესაძლებლობების ფარგლებიდან გამომდინარე ხდება ეს, მაგრამ რა თქმა უნდა უმჯობესია ესე იყოს, რომ ის ჩასახული ბავშვიც იყოს ღვთისგან კურთხეული ბოლომდე. რაც შეეხება კიდევ რა კითხვა მითხარით თქვენ? ეხლა მამაკაცო კონსტანტინე ჩვენ საუბრობთ ყოველთვის მარხვის სულიერ მხარეს, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი. თუმცა აი როდესაც ბავშვებს ეხება, თქვათ აი პირველი ნაბიჯები, როგორ შეიძლება რომ მივიდნენ თქვათ ბავშვები, რა შეიძლება გააკეთოს მშობელმა, თუნდაც სულიერი მოძღვრის როლი ამ შემთხვევაში? ერთი მშობლები უნდა დაწყნარდნენ და დამშვიდდნენ. აი როცა გონებიან ამ სიტყვას რომ აი ძილადასაძელები არიან, აი ესეთები არიან ბავშვები, ესეთები მოუჯლებები არიან, ჩვენ მინდა რომ შევეკითხო, თქვენ რა გიყოთ მშობლებს, თქვენ ასეთები აი ხარ, თუ თქვენ სულ გეჩქარებათ, სულ მოწყენილები ხართ, სულ დრო არ გაქვთ და რა ქნას იმ ბავშვმა, როგორ შეეწყოს ამას ყველაფერს, რომ აი მშობლები ასეთ დღეში ყავს. რაც არ უნდა სასულიერო სკოლებში ვატაროთ, თუნდაც საკვირაო სკოლებში ბავშვები, ხო თუ არ არის დედის და მამის პირადი მზრუნველობა და პირადი აღზრდა ბავშვებზე არაფერი არ გამოვა. დედის გული გამომდინარეობდეს ყველაფერი ის, რაც უნდა მერე ბავშვმა მოიმკას. არ შეიძლება ბავშვის მუდმივი ზეწოლა, არ შეიძლება სრული თავისუფლებას, ხო, იქ უნდა იყოს ოქროს შუალედი არჩეული, თორემ მერე ბავშვები გავლენებიან რაღაც ახალ რევოლუციონერებად, ხომ? იმიტომ რომ თუ სულ ესე იგი არ შეიძლება, რატო არ შეიძლება სულ, ხო, ყველაფერი არ შეიძლება, ასეც არ შეიძლება. ამიტომ ასეან და ოქროს შუალედია მისაღები და ასე უნდა გაზრდონ ბავშვები მშობლებმა ლოცვით, რა თქმა უნდა. აი შეეხება მარხვაში შემთხვევად პირველი შეკითხვა მაინც საკვებს უკავშირდება, ეს მაინც მეორადი უნდა იყოს. რა თქმა უნდა. და პირველი სხვა რამეა, როცა ლაპარაკი არის ბავშვის აღზრდაზე სულიერზე, მას მშობლებმა ისინი ბავშვები უნდა ატარონ ეკლესიაში, რა თქმა უნდა. ეხლა ნუმერირებიან იმას, რომ თუნდაც წირვის დროს ბავშვი გარეთ ითხოვს გამოსვლას, გამოიყვანონ, შეიყვანონ ისევე. ეს ხდება არ ერთდროულად უცებ, რომ ბავშვი უცებ ხალხს ეკლესიური, ამას უნდა მიჩვევა. ეს ძალიან რთული გზა არის გასავლელი, ხომ ისეა? ამიტომ ბავშვი უნდა ხშირად უნდა აი მისცენ მას ნება თვითონ დაათონ სანთელი ბავშვმა, თვითონ გასცეს მოწყალება თუნდაც ხო ვიღაცა ჩაუგდეს ის ხურდაფული, უნდა ხშირად მივიდეს მამაოსთან და მაკურთხე მამაო დამლოცე, უნდა მიეჩვიოს ამას თქმა უნდა. ხო, აქაც როგორი ფსიქოლოგიური მიდგომა სჭირდება ყველაფერს, როცა არის ისეთი უბრალოდ დღეები, არა კვირა მაგალითად და არა სადაგი დღეები. ხო, იქ არის მაინც ერთფეროვნული სადილია, შეიძლება ერთფეროვნული მიდგომაა და აი განსხვავება უნდა იყოს კვირა დღეეს. აი მაგალითად ამას იმიტომ რომ დაძალება არ შეიძლება, გინდათ რომ წამოდი ეკლესიაში. იძულებითი ფორმა არ უნდა ქონდეს ამას იძულება, მაგრამ აი ნახეთ როგორ შეიძლება გავაკეთოთ. ხო, ჯერ ერთი ეს რა თქმა უნდა ლოცვით და სიყვარულით და ახსნა გამარტებით და მაგალითებით, რომ დედა როგორ ლოცულობს, მამა როგორ ლოცულობს, აი მეც მინდა ესე ვილოცო, ხომ? და თუ პირიქით არის რომ მამა ეწევა თამბაქოს მაგალითად, ბავშვიც ხო, აი თუ მამა ეწევა, მამა ხო ყველაზე უკეთესია. მაშინ მას მაგალითები არიან პირველ რიგში ამ შემთხვევაში მშობლები. ხო, რა თქმა უნდა, და ამიტომ მათ უნდა ატარონ შვილები ეკლესიაში. და თუნდაც აი განსხვავებული დღე ხო არის კვირა და მათაც უნდა იყოს განსხვავებული რაღაცა შეიძლება არა ძირფასი მაგრამ განსხვავებული სამოსლით უნდა წაიყვანონ რაღაც საზეიმოთი ეს გამოიკვეთოს და ბავშვის აღებეჭდოს თავის გონებაში თუნდაც აი მე მოსვლის შემდეგ სახში შეიძლება იმის საშუალება არ იყოს რომ ძირფასი სადილი გაამზადოს ადამიანმა და ოჯახმა მაგრამ რაღაც შეიძლება განსხვავებული კერძი ხო შეიძლება იყოს ან მისთვის საყვარელი ნამსხვარი ბავშვი რაღაც ისეთი რომ აი მიხვდეს რომ ეს დღე განსხვავებულია ეს უნდა ჩაებეჭდოს მას თავში და თუ ასე ბავშვს გაზდიან მშობლები რა თქმა უნდა გაიზრდება ეს მე შეხვდება სხვა გარემოსაც მაგრამ ეს ჩაბეჭდილი აქვს იმ ქრისტიანობაში და დასაბრუნებელი ექნება მას სადმო დაბრუნდეს აი თუნდაც იმ გარეცუდის ხორებისგან ხო? დიახ, აი უწმიდესი ხშირად ბრძანებს ხოლმე და იხსენებს ბავშვობის პერიოდებს, თქვათ, როდესაც მიდიოდნენ ტაძარში და როგორი დამოკიდებულება იყო, რომ თქვათ, განსაკუთრებულად თუნდაც 60-დან გამომდინარეც რას გბრძანეთ. რა თქმა უნდა, თუნდაც უწმიდესიც ამას ლაპარაკობს, იმიტომ პატრიარქის გახდა, იმიტომ რომ მისი მშობლები იქცეოდნენ, ასე ხო ის ხო ვერ გახდებოდა პატრიარქი რო ხონოდა მას ესეთი საფუძველი, ხომ? როგორ ყვება ხოლმე რომ ჩვენ დილას საღამოს როგორ ლოცულობდითო, როგორ ღებულობდით სტუმრებსო, როგორ ვაპურებდითო. თუნდაც სხვა აღმსარებლობის წარმომადგენლებს, დიახ, როგორი დამოკიდებულება ჰქონდათ, ეს არის უდიდესი მაგალითი ნებისმიერისთვის. ნებისმიერისთვის ხომ რომ მამა გვასხურებდა ესო 99 საუნს გიკითხავდა, გვასხურებდა წყალსო და ჩვენ ვიძინებით და მე ისო კიდე ლოცულობდა და ხა არც იცოდებათ რა ლოცულობდა მე მაგრამ რა თქმა უნდა ხა ეს ესეთი აი ამიტოც არის საფუძველი აი საძირკველი იმისა რომ ადამიანი მე ვინ გახდა ხო პატრიარქი გახდა და ყველა პატრიარქი ვერ იქნება მაგრამ
იზრდება მორწმუნე და ცხონდება ადამიანი, ხო? და შეიძლება დიდი ადამიანის გაიზარდოს, ეხლა მარტო პატრიარქობა ხო არ არის დიდი ადამიანობა, ხო? დიდი ადამიანობა სხვა მსახურებაც არის უფლის წინაშე. ამიტომ ჩვენი შვილები რომ გაიზარდონ კარგებად და დიდ ადამიანებად ღვთის წინაშე, არა სოციუმში თუნდაც ხო, აქაც ესეც ღვთისგან არის, თქო უნდა, მაგრამ აი ღვთის წინაშე რომ დიდი ადამიანები გაიზრდებიან, აი ამას ძალიან მნიშვნელობა აქვს და აი ეს უნდა გააკეთონ მშობლებმა. და ამას უნდა მიეჩვიონ, მიუხედავად იმისა, რომ დღევანდელ ჩვენ მშობლებს რაღაცნაირად არ აქვს გადმოცემული თავის მშობლებისგან, შეიძლება მაშინ კომუნისტური ხანა იყო, ხომ? რაღაცნაირად სხვა ზდა იყო მაინც, ხო? არა ქრისტიანული ძირითადად, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც მათ უნდა აიღონ ეს ჯვარი თავზე და უნდა შვილები ესე გაზარდონ. აი ფსიქოლოგები, დღევანდელი მეცნიერები თავისი გამოკვლევებით ამტკიცებენ იმას, რომ არ მოიძებნება ალბათ ან იშვიათად მოიძებნება ესეთი ოჯახი ქვეყანაშიო, სადაც მშობლები თავად არ ასახიშრებდნენ თავის შვილებსო. ანუ სულიერ დაზიანებულად ხო ამაზე ელაპარაკი. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მინდა მიმართო მშობლებს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მშობლების დამოკიდებულებას შვილებთან, მათ დამოკიდებულებას აი თუნდაც აი ჩასახვა რომ ახსენეთ თქვენ. აი ადრე მართლმადიდებელი დედა რა შვებოდა, როცა გაიგებდა რომ ის მიდგომილი იყო, ანუ ის ფეხმძიმედ იყო, უკვე მას ეცვლებოდა თავისი ფსიქოლოგია. უკვე მან იცოდა რომ ვიღაცა უკვე თავის მუცელში იზრდებოდა. ესე იგი როგორ უნდა გაეზარდა სიყვარულით, ეფერებოდა, უგალობდა, ფსალმუნებს უკითხავდა და უშვებელია ფეხმძიმობაში მშობლების ურთიერთ ჩხუბიან შელაპარაკება. ეს ყველაფერი აისახება, როგორც უკვე თქვით, აი მე მაგალითად ერთ ფსიქოლოგთან მქონდა საუბარი, როდესაც ვამზადებდი თემას და მაშინ ვთანა, რომ აი თუნდაც ადამიანს როდესაც ყველაზე მეტად უჭირს, ის მწვება და იღებს ემბრიონის ფორმას. ეს იქიდან გამომდინარე, რომ ყველაზე მეტად ის მას ქვეცნობიერად ახსოვს, რომ ყველაზე მეტად დაცული იყო დედის მუცელში. და სხვათა შორის ექიმები ეხლაც გვირჩევენ ჩვენ დიდებსაც, რომ მიიღოთ ხშირად ემბრიონის ფორმა, რომ რამე თუ ეს ესე პრევენცია არის გარკვეული დაავადებებისა, ესე ვთქვათ, თუნდაც ფსიქოლოგიური სამართლად ახალი მნიშვნელობა აქვს. ამას იმიტომ რომ ის ცხადფე რო იყო მუცელში, იქ იყო სამოთხეში, კარგად იყო, ის ჭამდა, სვამდა, ხო? მერე გამოდის გარეთ ბავშვი, ხო? და უცებ ნახეთ ეხლა ეს ტენდენცია ძალიან კარგი ტენდენციაა, რომ გადაჭრიან თორე ჭიპლარს, ისევე დედას ასვამენ ინტუჩივე გულზე, რომ ის ერთობა არ დაირყვეს. ციებითაც კი და ისევ ერთად არიან დედაშვილი და ძალიან ცუდია ის რომ ეხლა ბავშვები ცალკე ამყოფებენ სადღაც და რაღაც არ შეიძლება ეს მაგრამ ბავშვი იყოს დედასთან ეს არის ღვთისგან დადგენილი და ფიზიოლოგიურად გამართლებული ყველაფერი ეს და ამიტომაც ეს მარხვაზე მკითხეთ კიდე თუნდაც აი ასაკი თქვათ რომელი ასაკიდან შეიძლება რადგან ბავშვებს ვეხებით მაინც კვების რაციონსაც შევახოთ როგორც ეხლა ღვთის განგებულებაში ეკლესიის განგებულებაში წერია 7 წლამდე მარხვას არ ითხოვს ეკლესია როგორც არც აღწერებას არ ითხოვს მაგრამ მინდა ისიც უთხრა მშობლებს რომ ყოველდღე ხორცის ჭამა თუნდაც 7 წლამდე ხო დამაზიანებელია ორგანიზმისთვის მე მახსოვს მე პედიატრიული ინსტიტუტი დამთავრებული და ჩვენ საპედიატრიას გვასწავლია მაშინ მახსოვს გეუბნებოდნენ ამას რომ როცა ბავშვი ანებებს ცუძუს თავს მას უნდა კონდეს აუცილებლად 2 დღე ვეგეტარიანული დიეტა ანუ ეს არის უცხოა და პარასკევი. ეხლა ისინი კი არ ამბობდნენ ეს უცხოა და პარასკევი იყო, მაგრამ ის ხო ნამდვილად ესეა, ხო კვირაში 2 დღეს ვეგეტარიული დიეტა უნდა ყოფილიყო. ამიტომ ხა ხო კიდე მოდიან და მშობლები გეუბნებიან, რომ აი მამაო მოზარდია, როგორ აჭამოს ხორცი, როგორ შეიძლება მე მინდა მთელი პასუხისმგებლობით განუცხადო მშობლებს, რომ არავითარი გავლენა ზრდაზე ხორცის ჭამას არ აქვს. აბსოლუტურად ჩვენი წინაპრები იზრდებოდნენ ძირითადად ვეგეტარიანულად, თუმცა მცენარეული საკვებით, თუმცა რა თქმა უნდა ისინი უფრო ჯამთელები და უფრო ახოვნები და უფრო ლამაზები იყვნენ. ამიტომ ნუ შეეშინდებათ მათ რომ ხორცი არ მისცენ და არც არის აუცილებელი ხშირად უნდა ხორცი მისცენ მარხვაში, მეტად ამ დიდ მარხვაში. ჩვენს ახლა ოჯახში როცა ჩვენს მე მრავალშვილიანი ოჯახი გვაქვს, მაგრამ როცა არ კეთდებოდა ხორციანი საჭმელი ზოგადად არც ისინი ბუნებრივად ესე იგი არ ჭამდნენ ხორციან საჭმელს. თუმცა რა თქმა უნდა ახლა ეს თევზი და დისპეუტერი ბავშვს რა თქმა უნდა შეუწყოთ ხელი რომ შეიძლება თუ დაჭირდა მას რა თქმა უნდა ესე უნდა მივაწოდოთ. ეს უკვე მოძღრის კურთხევით ხდება ხოლმე მამაკონსტანტინე.
7 წლამდე? 7 წლის შემდეგ თქვა, რომ 7 წლის შემდეგ, რა თქმა უნდა, ხდება მოძღვრის კურთხევით, როცა ადამიანი ჯამთელია და პატრიარქი გამოაცხადებს აკურთხებს ერს მარხვაზე, მთელ ერს, მაშინ რა თქმა უნდა უნდა დავიცოთ ისე როგორც წერია. როცა ინდივიდუალური პრობლემები აქვს, ეს იქნება ბავშვით, ეს იქნება დასრული, მაშინ უნდა მივიდეს მოძღვართან და მოძღვარი მას თუნდაც თუ ჯანმრთელობის პრობლემები აქვს. ჯანმრთელობის პრობლემას ვლაპარაკობ, ხო რაღაც პრობლემა ჯანმრთელობის პრობლემაა. რა თქმა უნდა, ეხლა როცა ადამიანს აქვს შაქრიანი დიაბეტი, აქვს იქ ჩიყვის ჰიპერფუნქციით, ხო, იმან რო არ ჭამოს, არ შეიძლება. ხო, ამიტომ ხა ღმერთი ის კი არის, რომ დამდგუნავია, ჩემი კავანი დაიცავი და შენ ცუდად იყავი, ასე ღმერთი არ ეუნება ადამიანს, ხო? პირიქით, ღმერთი ყველაფერს აკეთებს ადამიანისთვის. და კიდე გამომდინარე, უფალი მოწყალია და მაგრამ აქ რაზეა ლაპარაკი? აქ ნებართვა კი არ არის ეს კურთხევა. ეს არის გეხმარება იმ მარხვის დაცვაში და ამიტომაც ის თუ მოძღვარი აკურთხებს ადამიანს, ამა თუ იმ მარხვის შესუბუქებაზე, მაშინ უკვე რა თქმა უნდა ის მარხვის დარღვევა არ ითვლება და ადამიანს ისევე ეთვლება მარხვა, როგორც თუნდაც სხვა ასკეტურად მარხულობდეს. აქ ნებამდარე, ვიფიქრებთ იმას, რომ ან თუ და ბავშვიც უჭმელობით შეიძლება დაიჩაგროს, ან თუნდაც დიდიც დაიჩაგროს უჭმელობით და ასე შემდეგ ხომ და თუმცა მოდის ადამიანი და გეუბნება რომ აი შემისუბუქე მარხვა, იმიტომ რომ მე ავადავა რომ ან და მაგალითად არის ადამიანი უკვე 70 წელს და მეტი. უმოს მარხვა აღარც ჭირდება ესე თქვა. ხორცი რა თქმა უნდა ცუდია ისედაც რაც უფრო ადამიანს ექშედის ხორცი მით უმეტეს ცუდია და ზოგადად ხორცი ხა ცუდი იმიტომ კი არა რომ უწმინდური იყოს და რაღაცა ჩვენ ყველაფერს როგორც უფალმა იცით თქვენ ეს ნება დართული გვაქვს მაგრამ თავად თუნდაც ხორცის მონელებას ხო მეტი ენერგია ჭირდება მეტი იმუნიტეტი ჭირდება ამაზე უფრო მეტი ადამიანის რესურსები იხარჯება ხო ვიდრე მაგალითად თევზის და თუნდაც რის პროდუქტების მონელებაზე და ხორცი რა თქმა უნდა არ ვაკურთხებთ თუ რა თქმა უნდა ესეთი დაავადებაა რომელსაც საჭირო არის ხორცი ჭამოს ადამიანი აქაც რა არის პრობლემა მაგრამ ძირითადად როცა მოდიან მაგალითად ხანდაზმული ადამიანები და იმას ხორცი და კვერცხი ხო დაღდგომას ხო და დანარჩენი პროდუქტები რა თქმა უნდა მათ უნდა ჭამონ იმიტომ რომ ჩვენ მარხვა რაში გვჭირდება მარხვა ეს ხო გვეხმარება მეორადია მარხვა გვჭირდება იმისთვის რომ ჩვენი სხეულის ვნებები დავსგუნოთ რომ არ ჩავარდეთ სულიერ ცოდვებში და ხორციერ ცოდვებშიც საბოლოოდ ხდება სულის განწმენდა რა თქმა უნდა როცა ადამიანს არ ჭირდება ეს თუნდაც ხო უკვე ხა 70 წლის და მე ადამიანს უკვე ხო ბევრი ცოდა თავისთვისაც მიდის ფიზიოლოგიურად ხო ესეა თუმცა უკვე რაღაც უნდა დაუნიშნოს ასეთი მკაცი მარხვა რომელიც პირიქით მის თუნდაც დაუძულებას გამოიწვევს ეს ხმერც არ ჭირდება არაფერში აბსოლუტურად ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ვფიქრობ ეს სასულიერო ლიტერატურა თუნდაც წმინდანთა ცხოვრება ძალიან ბევრი საკმაყოფილო გამოცემებიც არსებობს ამ მხრივ საკმაოდ დიდი არჩევანი არსებობს თუნდაც ჩვენს მაღაზიათა ქსელში აი თქვენი რჩევები როგორი იქნება არა კონკრეტულად თქვა ავტორი არამედ გულისხმობ ბუნებრივია შინ არსებობს ავტორი თქვენი გვერდში ახსენეთ ძალიან კარგი ავტორი ბერპაისი რომელიც გამოსულია თარგმნილია 5 ტომეული ქართული და მე მას ურჩევ ყველა მორწმუნეს რამე თუ იქ ბერიპაის ჩვენი თანამედროვე არის და ასახული აქვს მას მის წერილებში ის პრობლემები რაც ჩვენ გვეხება პირდაპირ და არ გვჭირდება ძველიდან გადმოთარგმნა და ამიტომ ეს ძალიან კარგია და აი ბრიანჩანინოვი ეგეთია კიდე ეგნატი ბრიანჩანინოვის ძალიან კარგი სწავლებები არის და ციგნები ზოგადად დიახ თუნდაც სახარებისეული იგავებია გამოცემული თქვათ ბავშვებში დიახ ჩვენი გამოცემა ის 40-ივე იგავი გამოცემული დაემნამ განმარტა ბავშვებისათვის ეს ბახსიახლია და ამას რა თქმა უნდა ურჩევთ ყველა ბავშვს რა თქმა უნდა თუმცა ეხლა როგორ უნდა დავიწყოთ? ჩვენ უნდა დავიწყოთ მაინც პატარიდან, როგორც ბავშვი ჯერ ძუძუს, მერე ჩამბალპურს, მერე კვილები ამო, მე აქაც სულიერებაში ეს ხაზი უნდა იყოს. სულიერებაშიც არსებობს სიჩვილე, ხო, როგორც ეს. რა თქმა უნდა, ჩვენ მაგალითად ნათლობის დროს, ხო, როცა დიცას ვნათლავთ, ხო? აქ ლაპარაკია რომ აი შვილი ესეო, ხელითა ჩემ ცოდვილითაო, ხო? ესე იგი ეს შვილია მაინც, იმიტომ ის სულიერი მაშინ დაიბადა სულიერად. და ამიტომ მithmetes პატარა ბავშვს როგორ ჭირდება რომ აი თანდათანობით მისი ეს სულიერი ძალიან დიდი სიფრთხილით მე კიდე ვიმეორებ ამას არამც არ შეიძლება რომ ბავშვს დავაძალოთ რომ აი გინდათ რომ წაიკითხე ან გინდათ რომ ეკლესიაში წამოდი ეხლა მე მიდიოდა წამოხვიდე მშობელიონება ამას კი თავის საქმეა ბავშვებთან თამაშობს იქ ხო რაღაცა ხო ამიტომ აქ უნდა მოხდეს კიდევ და კიდევ ვიმეორებ მაგალითებით სიყვარულით და ლოცვით აი მე ხაზი მინდა გავუსვა ერთ რამეს კიდე რომელიც აი ჩვენი თანამედროვეების რაღაცნაირად საშინელებაა ეს არის კომპიუტერი და ის ტელეფონი რომელსაც ბავშვებს მიჯაჭულობა
ინტერნეტი. მთელი უკვე სოფლიოში უკვე განყოფილებები შეიქმნა ფსიქიატრიული კლინიკებში, შეიძლება განყოფილებები ინტერნეტ დამოკიდებული, როგორც მაგალითად ალკოჰოლიზმის დამოკიდებულება, ხო, ცალკე განყოფილება იქ არის სხვა განყოფილებები ფსიქიატრიულში, ხო, შიზოფრენიის განყოფილება, სხვა, აქ უკვე იქნება აი ამ ინტერნეტ დამოკიდებულების განყოფილებები და ის ბავშვები, რომლებიც დამოკიდებულები არიან ინტერნეტზე, ძალიან ცუდ შედეგებს იმკიან. სულიერზე ხო აღარ ვლაპარაკობ უკვე. აი მე მოდიან ტირიან მშობლები და გაიცნიან რომ დაუმორჩილებლები არიან, არ გვიჯერებენ, არაფერს და პირიქით ისინი არიან უფროსები და ჩვენ უმცროსები, ისინი არიან ბრძანებლები ოჯახებში, მე წამოიზრდებიან, ხო? ამიტომ ძალიან კარგი იქნება თუ ამ კომპიუტერს და ასე ქვია ტელეფონს იგივეა ალბათ ხო რომ რეალური ურთიერთობები ჩაენაცვლება და მას რა ჯობიანი და ესე იყოს მაგრამ რახან ეხლა მას ჩვენ ვეღარ აღმოვხვრით და შემოსულია ჩვენ ცხოვრებაში უნდა გავუკეთოთ მაქსიმალური მინიმიზაცია ამას რომ ბავშვმა უფრო მეტი წიგნი იკითხოს უფრო მეტი ურთიერთობა მქონდეს ცოცხალი მშობლებთან და არა მხოლოდ ძიძასთან ხო ძიძა დიდი საღამოციო საათამდე ზის და მე მიდის და თუნდაც დედასთან კავშირი ძალიან ნაკლებად აქვს ბავშვს, ამიტომ მე ურჩევდი ყველა დედას, რომ შეიძლება მაქსიმალურად მივაქციოთ ყურადღება ჩვენ შვილებს, ჩვენ გავზადოთ, ჩვენ უნდა ვასწავლოთ პირველი ლექსი, პირველი ლოცვა, დედობრივ სიყვარულს არაფერი არ შეედრება. ხომ წერია ზირაქის წიგნში წერია, რომ მამის ლოცვითო საზირკველი სახლის დაემკვიდრებაო და დედის წყევლითო ბოლომდე ინგრევა ეს საძირკველიო და არავითარი წყევლა, არავითარი ეს ცუდი აურა და ყვირილი, ხო როგორც იქცევა დედა, ისე იქცევა შვილიც. ყვირის ისიც თავის თოჯინას უყვირის. ესია საჭირო დედა ხო ყვიროდა, ეს უნდა უყვირო. აი მაგალითები და მაგალითები ისე და ისე რომ ჩვენ უნდა ავზადოთ ჩვენი თავი. მე უნდა მივხედოთ ჩვენ შვილებს, მე ესე ვფიქრობ, ხო? ასე უნდა იყოს ეს შეწევნით, რა თქმა უნდა. კეთილი. კონსტანტინე, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის, როგორც ყოველთვის საინტერესოა ხოლმე თქვენთან შეხვედრა და ჩვენ მეც ვიტოვებ, რომ კიდევ მომავალში გვექნება საშუალება სხვადასხვა თემებზე ვისაუბროთ და მოგესმინოთ ხოლმე რა. როგორც მოთინებებს. ძალიან დიდი მადლობა გემშვიდობებით, კეთილი სურვილებით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. შუა დღეს კი ვაგრძელებთ გადაცემის მეორე ნაწილი გვერდის წინ არქეოლოგიური ოთხშაბათობები, ეს არის ეროვნული მუზეუმის ახალი პროექტი. სწორედ ამ პროექტზე ვისაუბრებთ უკვე ჩვენს გადაცემის მომდევნო სტუმართან.